ანგარიშის გათანაბრებას. თუ 34 სკოლა მოიგებს დღესაც, მაშინ ეს გუნდი გავა ნახევარ ფინალში. ვნახოთ რა და როგორ მოხდება, შეგვიძლია უკვე გუნდების შემადგენლობებზე. აქ კარგი იერიში შეიძლება ეს პასი ზუსტია, ის გადაცემაც დარტყმა და 36 სკოლის კიდევ ერთი შანსი. აქვს სივრცე თავადვე დაარტყამს, არა პასი გააკეთა და აქ უკვე 35 სკოლის მოთამაშეები თამაშობენ კარგად და ხარიხას ხვდება ბურთი სამი გოლით. არ უმართლებთ 35-ს მოთამაშეებს, მაგრამ აქ უკვე ახერხებს გიორგი ნოზაძე გოლით. არ უმართლებთ 35-ს მოთამაშეებს, მაგრამ აქ უკვე ახერხებს გიორგი ნოზაძე. არის აქ შანსი. დარტყმა და თანაბრა ანგარიში და მასვე ჰქონდა შანსი, რომ მეორე გოლიც გაეტანა. ჩაჩიბაია. კარგი კომბინაცია და აქ უკვე გააქვს გოლი. თანაბრა ანგარიში და მასვე ჰქონდა შანსი, რომ მეორე გოლიც გაეტანა. ჩაჩიბაია. კარგი კომბინაცია და აქ უკვე გააქვს გოლი. თანაბრა ანგარიში და მასვე ჰქონდა შანსი, რომ მეორე გოლიც გაეტანა. ჩაჩიბაია. კარგი კომბინაცია და აქ უკვე გააქვს გოლი. ორი მეტოქის გარემოცაში აღმოჩნდა და საბოლოოდ ილიაულის მოთამაშეებს დარჩათ ბურთი. და ვნახოთ ეს შეტევა რით დასრულდება, გოლით ლუკა. ორი მეტოქის გარემოცაში აღმოჩნდა და საბოლოოდ ილიაულის მოთამაშეებს დარჩათ ბურთი. და ვნახოთ ეს შეტევა რით დასრულდება, გოლით ლუკა. ორი მეტოქის გარემოცაში აღმოჩნდა და საბოლოოდ ილიაულის მოთამაშეებს დარჩათ ბურთი. და ვნახოთ ეს შეტევა რით დასრულდება გოლით ლუკა. თავის გუნდს აქ მარჯვენა ფლანგიდან ხორციელდება გადაცემა მამაცაშვილის მხრიდან და აქ გადის კიდევ ერთი გოლი. თავის გუნდს აქ მარჯვენა ფლანგიდან ხორციელდება გადაცემა მამაცაშვილის მხრიდან და აქ გადის კიდევ ერთი გოლი. კარგი შანსი დარტყმა და ილია. კარგი შანსი დარტყმა და ილია. მამაგულაშვილი უკან გზავნის ბურთს. და აქ კიდევ ერთი გოლი გადის. მამაგულაშვილი უკან გზავნის ბურთს. და აქ კიდევ ერთი გოლი გადის. მამაგულაშვილი უკან გზავნის ბურთს. და აქ კიდევ ერთი გოლი გადის. ამ.